მოგესალმებით, მეგობრებო. Დღეს ვისაუბრებთ ხუთუცნაურ დანაშაულზე. ახალგაზრდა კაცი შეიჭრა მაღაზიაში და გამყიდველს კასიდან ფულის ჩანთაში ჩაყრა უბრძანა. მას შემდეგ, რაც მთელი ფული ჩანთაში მოათავსა, თვალი მოჰკრა ვისკის დიდ ბოთლს. ამის შემდეგ გამყიდველს მისი ჩანთაში ჩადება უბრძანა. გამყიდველმა პირადობის მოწმობა მოსთხოვა, რადგან ეჭობდა, რომ თავდამსხმელი 21 წლის არ იყო, რაზეც უარი არ მიიღო. მას შემდეგ, რაც შეისწავლა თავდამსხმელის პირადობა, ვისკი ჩანთაში ჩაუდო და დაემშვიდობა. უიღბლო დამნაშავე 2 საათში აიყვანეს, რადგან პირადობაზე ყველანაირი ინფორმაცია ეწერა მის შესახებ. ქალმა პოლიციაში განაცხადი შეიტანა მანქანის გატაცებასთან დაკავშირებით. ამასთან ერთად დაამატა, რომ მანქანაში ტელეფონიც ჰქონდა დარჩენილი. პოლიციელმა მობილურზე დარეკა და გამტაცებელს უთხრა, რომ გაზეთში წაიკითხა მანქანის შესახებ და უნდოდა მისი შეძენა. დაუთქვა შეხვედრა, შეხვდა, დაიჭირა, გაასამართლეს და ციხეში ჩასვეს. ინგლისელი მძღოლი მოძრაობის წესების დარღვევისას კამერამ დააფიქსირა და სახლში ფოსტით მიუვიდა 40 ფუნტის ოდენობით ჯარიმის გადასახდელი ქვითარი და მანქანის სურათი დარღვევის მომენტში. იმის მაგივრად, რომ გადაეხადა, მან პოლიციაში გააგზავნა 40 ფუნტის კუპიურას სურათი. ცოტა ხნის შემდეგ კიდევ მოუვიდა ფოსტით სურათი, სადაც ბორკილები ეხატა. ამ სურათის ავტორისეული ძალა იმდენად ძლიერი აღმოჩნდა, რომ გაორმაგებული ჯარიმა იმ დღესვე იქნა გადახდილი. ორი შეიარაღებული პიროვნება შეიჭრა მუსიკალურ მაღაზიაში. იარაღის აქეთ-იქით ქნევით ერთ-ერთმა დაიყვირა. არავინ გაინძრეს, თორემ ვესრი. როცა მისი მეგობარი სალარო კასისკენ დაიძრა, მან თავისი ტყვია შეასრულა და დაჭრა. ერთ-ერთმა ამერიკელმა კაცმა სიგარეტების ყუთი იყიდა. ისეთი ძვირფასი იყო, რომ დაზღვევა გადაწყვიტა ხანძრის გაჩენის შემთხვევაში. ერთი თვის შემდეგ სიგარეტები გათავდა. ამასთან სადაზღვევო კომპანიაში თანხა იყო შესატანი. ინგლისელმა ჯენტლმენმა დარეკა კომპანიაში და განაცხადა, რომ მისი სიგარეტები მცირე ხანძრის შედეგად დაიწვა. კომპანიამ უარი განაცხადა ანაზღაურებაზე, რაზეც სასამართლოში უჩივლეს. საბედნიერო ჯენტლმენმა საქმე მოიგო. სადაზღვევო კომპანიამ $15,000 გადაუხადა დაზარალებულს ხანძრისგან დამწვარი სიგარეტებისთვის. მაგრამ ჩეკის აღება მაინც ვერ მოასწრო, რადგან პროცესის დასრულების შემდეგ ის დააკავეს. ბრალად დაუდეს დაზღვეული ნივთის ძალით განადგურება. მიესაჯა 4 თვით ციხეში ჯდომა და $24,000 ჯარიმა. მადლობა ყურადღებისთვის, გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ საინტერესო ვიდეოებს.